ცოტა მეტი დახმარება ესაჭიროებოდა ხო ამ სიტუაციაში უკნიდან არავიდა არც მარჯვიდან არც მარცხნიდან ის ფეხბურთელი ისეთ ევალება ამის გაკეთება და ისევ ალბანელი ფეხბურთელები შეცდომა საგამაზე დაიხრება ბურთო ნახოთ რა იქნება ეხლა კონტრშეტევა შეიძლება ძალიან კარგი გამოვიდეს 3-3-ზე არიან ენია ცოტა გაექცა ბურთი მაგრამ ბურთს ფლობ საჯარიმოში ჩატოდება 1-1 ოჩახ მათე ვაწაძე გატანილი გოლის ავტორი შეხვედრის 51 წუთზე ძალიან კარგად თამაშა ყენიამ პაუზა დაინახა ვაწაძის მოძრაობა და მოდით როგორც ამბობდნენ ისე თქვა დაასვა ბურთი თავზე ოჩახ როგორც ერთი ასევე მეორე ფეხბურთელი და თარგამაძე რომელმაც წამოიწყო ეს შეტევა და ძალიან კარგია 51 წუთზე გაიტანეს ქართველმა ფეხბურთელებმა გოლი აიხლა უყურეთ აი ზუსტად ეს არის ახედა დაინახა მოძრაობა ვაწაძის და ზუსტად გააკეთა ყველაფერი ეს არის უბრალოდ ჩატოდებული გადაცემა ყოველ შემთხვევაში ჩანს და ორჯერ შორი შევიდა ვაწაძე ძალიან კარგად ვაწაძე მითამაშა ძალიან კარგად კარგად გაიხსნა ანუ ძალიან სინქრონულად იმოქმედა